შეზღუდული შესაძლებლობისა და სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე პირთათვის ხარისხიანი და ხელმისაწვდომი განათლება საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტია. ამ კუთხით უკანასკნელი ორი წლის განმავლობაში არაერთი პროექტი დაიწყო და განხორციელდა. ინკლუზიური განათლება დაინერგა როგორც ზოგად, ასევე პროფესიული და უმაღლესი განათლების საფეხურზე. განათლებისა და მეცნიერების სამინისტროში ერთ-ერთი გამორჩეული დეპარტამენტი და კვალიფიციური ხალხით დაკომპლექტებული, ასე ვთქვათ, ჯგუფი მუშაობს ინკლუზიური განათლების განვითარებაზე და დანერგვაზე განათლებისა და მეცნიერების სისტემაში. ის, რომ დღეს ჩვენთვის ეს სფერო განსაკუთრებულად პრიორიტეტს წარმოადგენს, ნამდვილად გამოვხატეთ და გადავდგეთ ქმედითი ნაბიჯები. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ ის ნაბიჯები, რომელიც გადაიდგა, ნამდვილად აღმოჩნდა ძალიან წარმატებული, იმიტომ რომ დღეს ინკლუზიური და სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე ბავშვების რაოდენობა სკოლებში და პროფესიულ სასწავლებლებში არის მზარდი. ძალიან ხელი შეუწყო ამ ყველაფერს ინტეგრირებულმა კლასებმა, სპეციალური პედაგოგების და ფსიქოლოგების სერვისის შეტანა სკოლებში, მათი ტრანსპორტით მომსახურება, პროფესიულ დონეზე განსხვავებული ჩარიცხვის წესის, შემდგომ უკვე განათლების მიღების დროს ასევე სპეცპედაგოგების დახმარება. ეტაპობრივად მიდის ასევე გარემოს ადაპტაციის სამუშაოები და მე ვფიქრობ, რომ ძირითადი პრობლემა და გამოწვევა დღეს არის ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ახლო მომავალში ჩვენ პროფესიულ სასწავლებლებშიც და უმაღლეს სასწავლებლებშიც გარემოს ადაპტაცია უნდა მოვახდინოთ. რაც შეეხება ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებებს, იქ სადაც საშუალება არის გარემოს მოწესრიგებით სამუშაოები მიმდინარეობს, ახალი სკოლები, რომელიც შენდება, სრულად არის ადაპტირებული. შესაბამისად, ჩვენ ვფიქრობთ, რომ უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებაშიც იგივე პროგრამა განვახორციელოთ და ამით კიდევ უფრო ხელი შეუწყოთ. დღეისათვის საქართველოს არსებულ ყველა სკოლას აქვს შესაძლებლობა განახორციელოს ინკლუზიური განათლება. ყავდა სპეციალური მასწავლებლები და რესურსოთახები. სკოლებში ხდება ადაპტირებული გარემოს მოწყობა. ყველა ახალაშენებულ სკოლაში კეთდება პანდუსები შეზღუდული შესაძლებლობის მქონე მოსწავლეებისთვის. საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ ყველა ბავშვი იყოს ჩართული საგანმანათლებლო პროცესში თანატოლებთან ერთად და ამისათვის ჩვენ ვცდილობთ, რომ განმავითაროთ სხვადასხვა ტიპის სერვისები. ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი და უპირატესი ეს არის, როდესაც მოზარდს, მოსწავლეს შეუძლია ჩართული იყოს თანატოლებთან ერთად ჩვეულებრივად სკოლაში, საჯარო კლასში. და ამას ჩვენ უწოდებთ სრულ ინკლუზიას და ეს არის ყველაზე უფრო უპირატესი მონაპოვარი განათლების სისტემის. გარდა ამისა, გვინდა რომ სხვა სერვისები შემოვიტანოთ, როგორც არის ინტეგრირებული კლასის მოდელი. ინტეგრირებული კლასი გულისხმობს სპეციალურ კლას, რომელიც მოთავსებულია საჯარო სკოლის სივრცეში, თუმცა მოსწავლეებს უწევთ დიდი ხნის განმავლობაში ყოფნა საჯარო კლასში და მხოლოდ რამოულებრივ კლასში თანატოლებთან ერთად, თუმცა დასვენებები ასევე ორგანიზებულია მთლიან კლასელებთან ერთად, სხვა ბავშვებთან ერთად არიან შერეულები. გარდა ამისა, მესამე სერვისი, რომელიც მნიშვნელოვანია განსაკუთრებით მძიმე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის და საგანმანათლებლო საჭიროების მქონე პირებისათვის, ეს არის სპეციალური სკოლა, რომელიც სულ 8 არის საქართველოს მასშტაბით, სხვადასხვა მიმართულებით, მაგალითად გონებრივი განვითარების შეფერხების მქონე ბავშვებისათვის, ქცევითი და ემოციური აშლილობის, ოღონდ გადაწყვეტილება, ასე ვთქვათ, რომ უნდა ჩაირიცხოს სპეციალურ სკოლაში, აბსოლუტურად აუცილებლად უნდა იქნას მიღებული მულტიდისციპლინარული გუნდის მიერ, რომ ასე ვთქვათ, რელევანტური ჯგუფი მოხვდეს სპეციალურ სკოლაში, სადაც მათთვის იქნება განსაკუთრებით მხარდამჭერი გარემო შექმნილი. სპეციალური პროფილის მქონე სკოლაში საქართველოს მასშტაბით 600-მდე საგანმანათლებლო საჭიროების მქონე პირი სწავლობს. და ვფიქრობთ, რომ ასეთი მრავალფეროვნება სერვისების აძლევს საშუალებას მშობელსაც და ბავშვსაც, რომ მიიღოს სწორედ ეს განათლება, რომელიც მისთვის არის მორგებული ინდივიდუალურად მის საჭიროებებზე. ამჟამად არსებულ 4 ინტეგრირებულ კლასში 52 მოსწავლე სწავლობს. თბილისის გარდა ინტეგრირებული კლასი უკვე კახეთშიც გაიხსნა. გარდა ამისა, სასწავლო პროცესში სრულად არის ჩართული 4000 სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლე. პედაგოგები ნამდვილად მივესალმებით ამ პროექტს, იმიტომ რომ აუცილებელია ასეთი ბავშვების ინტეგრაცია საზოგადოებასთან, იმიტომ რომ ეს ბავშვები თანაკლასელებისგან იღებენ როგორც ქცევის, ასევე აკადემიური და სოციალურ უნარჩვევებს. ჩვენ კლასში სწავლობს აუტისტი ბავშვი და ჩვენ ძალიან კარგად თამაშობთ და ვუგებთ ერთმანეთს. ბუფეტში თამაში უყვარს ძალიან ნინიკოს და ჩვენთან ერთად რო არის, ეგეც ძალიან უყვარს. ყოველთვის ხმარებით რამე რო დასჭირდება. ნებისმიერი მშობლისთვის ეს არის ძალიან დიდი რამ, რაც ამ სკოლაში განხორციელდა ეს პროექტი. ნამდვილად არის წინსვლა.
ჩემ შვილს ნამდვილად დაეტყო აი ამ თვეების განმავლობაში, რომ მისი უნარები, რაც ჰქონდა მანამდე, განვითარდა და შეიძინა კიდევ ბევრი ახალი უნარი და გარდა ამისა ძალიან მნიშვნელოვანია ეს ურთიერთობები. აქტიურად მიმდინარეობს ქართული ჟესტური ენის განვითარებაზე მუშაობა. ასევე უკანასკნელი 25 წლის განმავლობაში პირველად დაიბეჭდა სასკოლო სახელმძღვანელოები ბრაილის შრიფტით პირველიდან მე-12 კლასის ჩათვლით. ჩვენ როდესაც არ გქონდა სახელმძღვანელოები, ვაწუხებდით მშობლებს, ახლა ჩვენ დამოუკიდებლად მუშაობთ, ვაკეთებ დავალებას და უფრო კარგად ვსწავლობ ამ სახელმძღვანელოებით და უფრო მიადვილდებ, იმიტომ რომ როდესაც მე თვითონ კითხულობ ნაწარმოებს, უფრო კარგად მომახსოვრდება. წიგნები ჩვენ რა თქმა უნდა არ გქონდა, ადრე იყო მოსკოვიდან ვღებულობდით, მაგრამ მხოლოდ დაბალ კლასებში და ამიტომ კონსპექტები გჭირდებოდა ჩვენი ხელით ჩანაწერი, რომ ესწავლათ ბავშვებს. ეხლა დაბეჭდილია უკვე ბრაილით, ძალიან გვეხმარება ეს. სახელმწიფოს მიერ ფინანსდება მასწავლებლებისა და სპეციალური მასწავლებლებისთვის ტრეინინგები, რათა მათ უფრო ეფექტურად იმუშაონ სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეებთან. გარდა ტრეინინგებისა, სპეციალური მასწავლებლებისთვის უკვე ხორციელდება სამაგისტრო პროგრამა, რომელიც 2 წელი გრძელდება და თეორიულ ლექციებთან ერთად კვლევით და პრაქტიკულ ნაწილს მოიცავს. ასევე იგეგმება საქართველოს რეგიონებში არსებული უმაღლესი სასწავლებლების მხარდაჭერა საბაკალავრო პროგრამების შემუშავებაში. გარდა ამისა, უკვე დაწყებულია მუშაობა სადოქტორო პროგრამის შექმნაზე. ამ პროგრამების შემუშავებაში საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს უცხოელი პარტნიორებიც ეხმარებოდნენ. ბევრი ბავშვი არსებობს, რომელთაც ჭირდება სპეციალური დახმარება იმისათვის, რომ ისინი გახდნენ ადაპტირებულები საზოგადოებაში. შესაბამისად, ეს პროგრამა საშუალებას გვაძლევთ ყოველგვარი ხერხით დაეხმაროთ მათ, შეისწავლონ ის უნარები, რომლებიც ჭირდებათ ამ კურსით კმაყოფილი ვარ, რადგან ჯერ ვსწავლობთ თეორიულ ნაწილს, უკვე შემდეგ ამ თეორიულ ნაწილს განვიხორციელებთ პრაქტიკაში. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსთან ერთად განვიხილეთ, თუ როგორ უნდა განვავითაროთ საუნივერსიტეტო სივრცეში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთათვის ახალი კომპონენტი. პროგრამა უკავშირდება როგორც მეტყველება დაქვეითებულ, ასევე სმენა და მხედველობა დაქვეითებულ მოსწავლეებს. 2013 წლიდან ინკლუზიური განათლების დანერგვა პროფესიული განათლების საფეხურზეც დაიწყო. დღეისათვის 207 შეზღუდული შესაძლებლობისა და სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე პირი 16 პროფესიულ საგანმანათლებლო სასწავლებელში 30-მდე განსხვავებულ პროფესიას ეუფლება. მათთვის სასწავლებლებში დაინიშნენ ინკლუზიური განათლების სპეციალისტები, ჟესტური ენის თარჯიმნები, მობილობისა და ორიენტაციის სპეციალისტები. მე ძალიან მომწონს ჩემი კოლეჯი, განსაკუთრებით ეს ჯგუფი. ჰყავს ძალიან კარგი პედაგოგები, ყურადღებიანი, თარჯიმის დახმარებით კარგად მიხსნიან მასალას და ბევრი რამე ვისწავლე კომპიუტერში. კოლეჯში არის შექმნილი ადაპტორი ფიზიკური და სასწავლო გარემო, არის მორგებული მათ საჭიროებებზე, ჟესტური ენის თარჯიმის დახმარებით მათ გაუადვილდათ სასწავლო პროცესში ჩართვა. ისინი იღებენ განათლებას მათ დახმარებით, ამავე დროს ეხმარებიან კომუნიკაციაში და ბოლო პერიოდში უკვე ეს კომუნიკაციაც უკვე აღარ იყო იმდენად პრობლემა მათთვის, რადგანაც იყვნენ ისეთ სტუდენტები, რომლებიც თვითონვე სწავლობდნენ ჟესტურ ენას და გაუადვილდათ მათ ურთიერთობა. განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო ამ სტუდენტების დასაქმებასაც უწყობს ხელს. სამინისტრო უწყებათა შორის თანამშრომლობის ინიცირებას ახდენს და შეზღუდული შესაძლებლობის პირთა დასაქმების ერთიანი პოლიტიკის განსაზღვრაზე მუშაობს. ხდება ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმების გაფორმება კერძო კომპანიებთან და სახელმწიფო უწყებებთან, სადაც პროფესიული სტუდენტები საგანმანათლებლო პროგრამის ფარგლებში სამეწარმეო პრაქტიკას გადიან და დასაქმების შესაძლებლობას იღებენ. შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა და სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე პირთა საზოგადოებაში ინტეგრაცია ხდება განათლებისა და დასაქმების მეშვეობით. განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო ამ მიმართულებით თანამშრომლობს ნორვეგიის კვლევისა და განათლების სამინისტროსთან, ხორციელდება პროფესიულ განათლებაში ინკლუზიური ელემენტების დანერგვა და სწორედ ამ მიმართულებით ასევე დაწყებულია მუშაობა უწყებათა შორის დონეზე იმისათვის, რომ ჩამოყალიბდეს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა დასაქმების ერთიანი პოლიტიკა. 2014 წელს ინკლუზიური განათლების დაფინანსება 15%-ით გაიზარდა. 2015 წლისთვის კი დაფინანსების გაზრდა კიდევ 17%-ით იგეგმება.